მიუხედავად ზაქოს შემსვლელს ლოჯისტიკის სამუშაოს უფროს მოადგილეები საბჭოს თავმჯდომარეს გენერალურ შტაბის უფროს. მეტი სიტყვებისგან ნუ სისტემის სხვა მიმართულებაზე და ეს თანამდებობა რომელიც მას ეკავა თვარშები 5 წელზე მეტი ხანი. მემსახურები საქართველოს. სერჟანტთა შემადგენლობას არის შეიარაღებული ძალების ხერხემალი, აღებული არის შესანიშნავი კურსი, ამ კურსის გაგრძელება, განახლება შესაბამისი მიმართულებების. ხარდაჭერა სერჟანტების, რომელიც არის როგორც აღნიშნე ერთი გუნდი და დარწმუნებული ვარ მიმართულება გაგრძელდება იგივე პატარ-პატარა განახლებებით. საქართველოს შეიარაღებულ ძალებში მიმდინარეობს სერჟანტთა კორპუსის რეფორმა, რომლის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის იმ სერჟანტების თანამდებობრივი და კარიერული განვითარება, რომლებიც იკავებენ 4 და უფრო მეტი წელი აღნიშნულ თანამდებობებს.